სახელით მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. მართალია ჩვენი სარწმუნოებრივი მდგომარეობა ვერ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. Რა სოფხედელობაც გვაქვს, რაც ვირწმუნეთ. წმენა ღმერთმა დაუმსახურებლად მოგცა, მაგრამ მერე ჩვენი პიროვნული არჩევანი გავაკეთეთ მოცემული რწმენის შესაბამისი. ხოდა ეს ჩვენ რაც ვირწმუნეთ, ეს იმდენად დიდებული რამ არის, რომ ადამიანის მდგომარეობა მუდმივად განცვიფრებულნი შეიძლება, ასე ვთქვათ, უნდა ვიყოთ. იმდენად დიდებული რა ვირწმუნეთ. Მაგრამ ეს დიდებულება, რომ არის და რომ სამყაროს ცოცხალი ყოფიერება ყავს საწყისად და მე რომ მისი ხალხი და მსგავსი ვარ და მე რომ მელოდება მარადისობაში ის, რაც გონებისათვის წარმოუდგენელია, როგორც დიდი პავლე ამბობს, ეს ის სიხარულია, რომელიც არც თვალს უხილავს, არც ყურსმენია და არც გულს არ შეხებია. ადამიანმა რომ სიხილოს მისი გამოთქმის უნარიც არ აქვს, როგორც პავლეს აჩვენა ღმერთმა და ვერ გამოსთქვავს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მას აჩვენა და ვერ გამოთქვავს, მეგივე პავლე ამბობს, რომ ის რაც ნახე, ისიც კი არის რაღაც დაბინდულ მინაში ჭრეტა და პირისპირ რო წარვდგებით, მერე ეს კიდე სხვა არის და ასე შემდეგ. ეს არის მარადიული სწრაფვა სიცოცხლისაკენ, სიყვარულისაკენ, ბედნიერებისაკენ, რომელსაც არ აქვს დასასრული, მაგრამ ამავე დროს ამ მარადიული სწრაფვის ყოველ ზეციურ ნაბიჯს გულისხმობ, როცა წარვდგებით ღვთის წინაშე და დაიწყება ეს მარადიული სწრაფვა ღმერთისკენ, რომელსაც ვერასოდეს ვერ ამოუწურავთ, მაგრამ მეორეს ხრივ ყოველი ახალი მდგომარეობა, რომელიც დაუსრულებელი განვითარებითი პროცესი იქნება, ყოველი ახალი მდგომარეობა იქნება სრული სისავსე, უნაკლო სისავსე ბედნიერებისა. გონება მიუწვდომელი რეალობა, რასაც ჩვენ საკუთარი რწმენა, რომელიც მოგვეცა და მერე ჩვენი პიროვნული არჩევანით შეუდექით მას, იმიტომ არსებობს, როგორც ხშირად გვითქვავს, მდგომარეობა, როცა ადამიანს რწმენა ეძლევა, მაგრამ პიროვნულად ის არჩევანს არ აკეთებს. და ეს არჩევანი უბრალოდ სიტყვიერი არჩევანი კი არ არის, რომ ადამიანი რო იტყვის, რომ მე კი, როგორ არა მინდა, არამედ ეს არის არჩევანი, რომელიც ცხოვრების წესით დასტურდება. ხოდა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თითქოს ეს მოგვეცა, ავირჩიეთ კიდევაც, ამავე დროს ჩვენ გვზნობთ სირთულეს. სირთულეს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ჩვენ მარტონი არა ვართ. ჩვენი რწმენა, ჩვენი ეს უცნაური და მუდმივი განცვიფრების წყარო, რწმენა როგორც მუდმივი განცვიფრების წყარო არის ჩვენთვის და ჩვენ ვერასოდეს ვერ უნდა მოვიყირჭოთ, მოვიბეზროთ. ყოველ დილას მადლიერებით უნდა ვიღვიძებდეთ და ყოველ საღამოს მადლიერებით უნდა ვიძინებდეთ, იმით და ყოველ წამს მადლიერების განცდა უნდა გქონდეს, რომ ეს რა დიდებული რამ არის ყოფიერება და ეს დიდებული ყოფიერება როგორ დავინახეთ, მიუხედავად ჩვენი დაცემულობისა და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი რთულია რეალიზებისათვის, ჩვენ მარტონი არა ვართ, როგორც გითხარით, და ჩვენს შემდგომაც იქნებიან ადამიანები, რომლებიც ღმერთის მაძიებლები იქნებიან, ჩვენს პერიოდშიც არსებობენ და ეს ყველაფერი კიდევ ძალიან დიდი ხნით წინ დაიწყო. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დაიწყო 60-ში, როცა ადამს ქმნის ღმერთი და 60-ში რო დაეცა ადამი, იქაც არის ღვთის აღთქმა, რომ დედაკაცისაგან ნაშობი გადაარჩეს ადამის მოდგმას. ჩვენ ვიცით, რომ უკვე პირველივე შვილს დეფორმირებული ხედვა აქვს სამყაროსი ყოფიერების და ზნეობის და რელიგიურობისაც და ის მეორე ძმას, მეორე შვილს, ანუ აბელს კლავს. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაფრის და მიუხედავად როგორი ნარჩენიც არ უნდა ყოფილიყო ღვთის ხატობისა და მსგავსობისა ადამში, როგორი სინანულიც არ უნდა ქონოდათ მათ პირველ მშობლებს, მათ ბუნება ისე დაუზიანდათ, რომ პირველივე შვილი კაენი შვეს. ხო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ჩვენ ძალიან დაზიანებულები ვართ და ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ, მაგრამ აი ამ დაზიანებულობის და მიუხედავად მოგოცა რა ეს რწმენა, კიდევ ვიმეორებ, ამ რწმენაში მტკიცდებით იმით, რომ მარტონი არა ვართ და აი ის დაცემული კაცობრიობა, რომელიც ღმერთს უეძებდა და საოცარ მიღწევებიც ჰქონდა ღვთის ძიებაში, ღმერთის ძიებაში ის ეყრდნობოდა კაცობრიობა, ადამიანები ეყრდნობოდნენ სინდის, რომელიც შენარჩუნებული აქვს ადამიანს, გონებას, როგორც სამყაროს ყოფიერების აღქმის, გამოძიების, შემოქმედებით საშუალებას.
და რელიგიურ სისტემებსაც ხმნით, ასევე ქონდა ინტუიცია, ყოველ ადამიანს აქვს რაღაც ინტუიცია, რომელიც ცოტათი შეიცავს ჭეშმარიტებას, რაც არ უნდა არ იცოდეს მან ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ, იმიტომ რომ ეს ერთგვარი მემკვიდრეობითი მახსოვრობა არსებობს ყოველ ადამიანში, ადამიდან მოყოლებული. უცებ აი ამ წარმართულ ღმერთისგან განდგომილ დაკარგულ კაცობრიობაში მოევლინება ადამიანი აブラამი, კიდევ ვიმეორებ, კლავ გონება მიუწვდომელ ამ სიტყვას ატომობ, იმიტომ რომ აブラამის ფენომენი ლოგიკურ ახსნას არ ექვემდებარება. არ ვერ ახსნი, როგორ შეიძლება ადამიანს ქონოდა ისეთი რწმენა, როგორიც აブラამს ქონდა, იმიტომ რომ აブラამი ეკლესიის წიაღში, მონასტერში აღზრდილი ადამიანი ხო არ იყო, რომელმაც ბავშვობიდან იცის ჭეშმარიტის სარწმუნოება და მაშინ ათლობის გამო საღვთო მადლია, რომელიც მაშინაგანად ასწავლის. ეს იყო წარმართულ გარემოში გაზრდილი ადამიანი და იმისათვის რომ მისი ეს განსაცვიფრებელი წფელი დიდებული შინაგანი სამყარო რომელსაც შეელო ღმერთის გაგება, ღმერთის გაგება და ღმერთის გაგონება ისეთი ფაქიზისული ქონდა იმისათვის რომ ეს ადამიანი არ დაზიანებულიყო ღმერთს გამოყავს იმ გარემოდან ვიცით რომ აブラამი ტოვებს თავის სობლიურ სადაც ცხოვრობდა სადაც გაიზარდა და გამოდის და მიდის საერთოდ უცხო ხალხში და ის უცხო ხალხი და ის უცხო ტერიტორია უნდა ღმერთი ეს იქნება ეს აღთქმული მიწა შენი თაობებისათვის შენი შვილებისათვის და იქიდან გამოიყვანა ახლობლები და გამოიყვანა და უცხო ხალხში მწირობდა იმიტომ რომ უცხო ხალხი მას ისე ვერ იმოქმედებდა, იმიტომ რომ ისინი უცხოები იყვნენ, ხოლო ახლობლებს შეელოთ მისი შინაგანი სამყარო დაეზიანებინათ. იქიდან უნდა გამოსულიყო იმ ტრადიციიდან, იმ ჯულიდან, იმ უღმერთობიდან, იმ წარმართობიდან უნდა გამოსულიყო. და თითოეული ჩვენგანის სულიერი წინაპარი დღეს ჩვენ ახლა რა პერიოდში ვართ, ხო არ გვავიწყდება ცოტა ხანში შობას ვიზეიმებთ და დიდებულებად რომელიც აი განცვიფრებას რო ახსენე, როგორ არ შეიძლება განცვიფრდე და ჩვენ კიდე ეს განცვიფრება კიდე ეს ის საფეხური არ არის რომელსაც უნდა ვეტრფოდე ჩვენ არამარტო უნდა გავცვიფრდეთ არამედ ჩვენი გული უნდა აი ამ დიდებულებისაგან ცრემლად იღრებოდეს რასაც სამყაროს დიადი ყოფიერების ადამიანად მოსვლა ქვია ხო და აი ამ დღეებში შევდივართ შობის ლისტე შობის ამ დიდებულ დღეებში შევდივართ და ჩვენი რწმენა ამ კუთხითაც უნდა დავინახოთ აი რა გვწამს როგორ მოведით აქამდე ჩვენ ვირწმუნეთ ადამიანად მოსული ღმერთი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს რომ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. ადამიანად მოსული ღმერთი რას ნიშნავს? ადამიანად მოსული ღმერთი ნიშნავს, რომ ადამიანმა ღმერთმა პიროვნება ღმერთმა ღმერთის პიროვნებამ ადამიანური ბუნება მიიღო თავის თავში და ეს ადამიანური ბუნება ხო სადღაც ვიციდან თავიდან ხო არ გააკეთა, ადამიანიდან მიიღო და ნებისმიერი ადამიანიდან არ მიიღებდა, იმიტომ რომ ადამიანიც არის და ადამიანიც ხო? ადამიანი შეიძლება იყოს წმინდა და ადამიანი შეიძლება იყოს უწმინდური და წმინდასგან უნდა მიიღო, როგორც ლოგიკურათაც ესეა, ღმერთი უწმინდურიდან რატომ მიიღებდა წმინდა ადამიანისგან უნდა მიიღო და ეს წმინდა ადამიანის ფენომენი, რა არის წმინდა ადამიანი? რას ნიშნავს წმინდა ადამიანი? წმინდა ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ღვთის განგებულებისადმი უპირობო, უსიტყვო მორჩილება, მაგრამ ამისათვის მან უნდა იცნოს ღმერთი და მან უნდა მისი წმინდანება შეიყვაროს და გაითავისოს. ეს ყველაფერი არის ძალიან რთული, ძალიან რთულია ღმერთი იცნო, ძალიან რთულია ღმერთის ხმა გაიგონო. იმიტომ რომ ის მწულილი ნიავივით არის. მისი შეხება ესე იოლად აღსაქმელი არ არის ჩვენი გაუხეშებული ცოდვით დაცემული ეგოისტური ანგარებიანი უსიყვარულო მრისხანე ქვენაგზნობებისა მიდრეკილი გულისათვის და ეს ყველაფერი ადვილი არისო ღმერთისათვის, იმიტომ რომ ადამიანი არის მისი ხატი და მსგავსი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არის თავისუფალი და თვითუფლებრივი, შეიძლება ასე ითქვას. მას შეუძლია ადამიანი იმდენად დიადია, რომ გალაქტიკების შემოქმედს, ცოცხალ შემოქმედს ეუბნება არა. ადამიანის სიდიადია ეს, რომელიც რა თქმა უნდა შეიძლება უარყოფითი მნიშვნელობით განვითარდეს, მაგრამ ეს შესაძლებლობა აქვს ადამიანს და ამიტომ ღმერთი ფაქიზად ექცევა. რომ თავისუფლება არ დაუზიანოს, თავისუფლება რითაც ის შეიძლება ადამიანი გახდეს ღმერთი და მადლით და შეიძლება გახდეს ეშმაკი თუ ღმერთს დაცილდა, მაგრამ თუ თავისუფლებას დაუზიანებ, მოდი ესე ვთქვათ, ხო? მაშინ ეშმაკი აღარ გახდება, მაგრამ აღარ ღმერთი არ გახდება, ცხოველად იქცევა. ამიტომ ღმერთი ფაქიზად ეპყრობოდა ადამიანებს და სამყაროში მოევლინა ადამიანი, რომელიც იყო აブラამი და ეს აブラამი თავისი განსაცვიფრებელი შინაგანი სამყაროთ არის თითოეული ჩვენგანის სულიერი წინაპარი.
Da ay çero ak dres vart da qarat dgavart da nu shezlebis dagvarat imedia ro dgavart da ptsams gankatsebuli gmerti romlis shobas maleuna vizeimot unda gvaxseldeso es ჩვენი გამსახურება რაღაცა არის ჩვენი გამსახურება ჩვენ რო პიროვნული არჩევანი გავაკეთეთ იმიტომ რომ თლათ ჩვენი პიროვნული არჩევანის უარყოფა ხო არ შეიძლება ეს ჩვენი არჩევანია თუმცა არ დაგვავიწყდეს რომ პიროვნული არჩევანის ეს უნარი რო გვაქვს ესეც ღვთისაგან მონიჭებული საერთოდ არ ვარსებობდით გოც საერთოდ არ ვარსებობდით და ვარსებობთ აი ასეთი პიროვნული არჩევანის შესაძლებლობების მქონე ესეც ღვთის საჩუქარია განა არა მაგრამ ეს საჩუქარი შეიძლება ცუდად გამოგვეყენებინა და მადლობა ღმერთს რომ გამოვიყენეთ და დავინახეთ და ვდგავართ აქ მაგრამ ამ ყველაფერს აი როგორც უფალი გვასწავლის ჩვენ შემოვედით ყანაში რომელიც ჩვენ არ დაგვითესია სხვამდა თესა და ჩვენ ამ ყანაში მუშაობთ. ანუ ჩვენს წინ სხვები მუშაობდნენ და პირველი ვინც ეს მუშაობა დაიწყო, იყო აბრაამი. აბრაამი კიდევ იმეორე რომელიც ღმერთმა გამოიყვანა იმ თავის წარმართული გარემოდან და აბრაამი რომელსაც აი როგორც ისეთი ფაქიზი სული ქონდა ღმერთთან საუბარი შეელო როგორც აი კაცი კაცს რო ესაუბრება. რწმენა ქონდა ისეთი განსაცვიფრებელი რომ აი როგორც დღეს აღმოვიკითხეთ ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში რწმენით დაემორჩილა აბრაამი ღმერთის ხმობას, ღმერთის მოწოდებას. რწმენით დაემორჩილა. იმდენად რთული რამ არის, აი ჩვენ თუ ჩვენ პირად ცხოვრებას ანალიზ გავუკეთებთ, როგორი რთულია რომ რწმენით, რწმენა ხო გვაქვს? და რწმენით ბოლომდე მივენდოთ ღმერთს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენი რა არის, რომ ღმერთს ვერ ვენდობთ. ღმერთისადმი უნდობლობა იწვევს იმ ყოველდღიურ პრობლემებს, შიშებს, ეჭვებს, მწუხარებას, დეპრესიულობას, მოწყენილობას. ვაიმე ხვალე რა იქნება, გვეშინია თუ რამე განსასწრებელია, გვეშინია გარდაცვალების, გვეშინია ავადმყოფობის, გვეშინია ათასი პრობლემის. სულ მუდამ არის ეს, იმიტომ რომ ღმერთისადმი მინდობა არა გვაქვს. და აი აბრაამი გვასწავლის თავისი ქმედებით. წმენით დაემორჩილა აბრაამი ხმობას. მას ესეთი რწმენა აქვს, რომ უპირობოდ ემორჩილება ღმერთს. და ნახეთ აქ კიდევ რა ნიუანსია. ეგრეთ ჩვენ შეიძლება გადავხედოთ რელიგიის ისტორიას და დავინახოთ, რომ კაცობრიობის რელიგიის ისტორიას, რომ ვიღაცა ასევე დაემორჩილა ვიღაცის ხმობას და ის ვიღაცა, რომლის ხმობასაც ეს ვიღაცა დაემორჩილა, იყო ბოროტი ძალა და იქნებოდა ასეთი დესტრუქციული რელიგიური სტრუქტურები, სისტემები, რომლებიც საშინელებებს ქმნიდნენ და ადამიანებს ფაქტორად ანადგურებდნენ. და ესეთი რელიგიები დღესაც არსებობს. რამხელა რისკია? არსებობს ეკლესიას 2000-წლოვან გამოცდილებაში ხიბლის ცნება. მე პირადად რამდენი ადამიანი მინახავს, როცა ადამიანი იხიბლება და რეები ემართება, რაღაცას უჯერებს, ვიღაცას უჯერებს. და ეს უბრალო გუშინდელ მორწმუნეზე კი არ არის ხშირად საუბარი, ერის კაცებზეც კარგად მუშაობს ბოროტი ძალა. არამედ რამდენიმე ათეული წელი რომ მონასტერში უცხოვრიათ. რამდენიმე ათეული წელი დაღლინან ღვაწლში, დაბერებულან ღვაწლში. ზნეობრივი ცხოვრებისათვის ერთი წამითაც რო არ უღალატია და თითქოს არც სულიერი ცხოვრებისთვის, მაგრამ მერე მოტყილებულან, მერე მოусმენიათ იმ მაცდური ხმისათვის. ყველაფერი თავდაყირა დამდგარა. ეს მე პირადად ვიცნობდი ასეთ ადამიანებს. ესეთი ფაქტები რო გვესმის, მე სულ მუდამ შიში უნდა გვიპყრდეს, არ მოგვატყვილოს, იმიტომ რომ ის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ბოროტს ადამიანების ცნებაში. და აი აქ რამხელა რისკია, მაგრამ აი აქ არის აბრაამის სიდია, რომ ის ზუსტად მიხვდა, რომ ის ღმერთია და მას შეიძლება ბოლომდე ენდო. დაემორჩილა აბრაამი ხმობას და რწმენით შეეხიზნა აღთქმულ ქვეყანას. მაგრამ ის აღთქმული ქვეყანა ის კი არ იყო 64 მიწიერი გაგებით. ეს იყო ქვეყანა, სადაც სულ სხოტომელები ცხოვრობდნენ, რომელიც მას მტრულად უყურებდნენ. კარვებში მკვიდრობდა თავის შთამომავლობასთან ერთად. და რატო კარვებში და ხაზგასმა კარავი, კარავი არა მარტო იმიტომ, რომ უბრალოდ ადვილად იქ, სადაც აბრაამი მკვიდრობდა, ეს ცხოვრობდა კარვებში, დანარჩენები ქვის სახლებს აშენებდნენ. კარვებში თანამემკვიდრებთან ერთად, რატომ? იმიტომ რომ ის ელოდა ქალაქს, რომელიც მტკიცე საფუძველზე დგას და რომლის ხუროთმოძღვარი და მაშენებელიც არის ღმერთი. აი ეს იდეა კარვებში ცხოვრებისა, აბრაამის თავმოვლობას და კარვებში ცხოვრება მათი აი ესე როცა მომთაბარეობდნენ, ეს იყო ერთგვარი სიმბოლო მათი მოლოდინისა, რომ ის მათ ამ ქვეყანაზე სამყოფელი არ აქვს, როგორც პავლე მოციქული იტყვის, ჩვენ სამყოფელი ზეცაში გვაქვს. და ისინი რწმენაში აღესრულენ, გარდაიცვალენ, აბრაამის, მისი შვილებიც, მისი შთამომავლობაც. ჯერ კიდევ ვერ იღებდნენ აღთქმულს, ვერ მიიღეს აღთქმული, არამედ ამ აღთქმულს შორიდან ხედავდნენ, რწმენით ხედავდნენ, იმედით, ამ იმედით გარდაიცვლებოდნენ, მაგრამ ისინი შორს იყურებოდნენ, ისინი შორიდან ხედავდნენ, შორი თვე მოიკითხავდნენ მას და აღიარებდნენ, რომ უცხონი და ხიზნები არიან ამ ქვეყნად.
Ანუ მათ აღთქმული ქვეყანა ამავე დროს აი როგორც პავლე მოციქული განმარტავს, სწორად ესმოდათ. Უფრო შორს ჭრატელები იყვნენ. Გესმით, ერთი სხური ხო ეს მათი მიწა, იმიტომ რომ ერთმა მისცა, თუმცა სხვები ცხოვრობდნენ იმ მომენტში, მაგრამ მეორეს მხრივ კარვებში ცხოვრობდნენ, რადგან ამბობდნენ რომ დიახაც ეს აღთქმულია, მაგრამ მაინც არ არის ჩვენი. ჩვენ მაინც მომავალში ვიყურებით, ზეცის მოქალაქეები ვართ. Da ayse metqvelni ase ro utskhoni da khiznebi vart sakmit gamokhatulat ro ambobden imtoro karvebshi tskhovrobden ase metqvelebden sakhis metqvelebit isakhit ase metqvelni tskhatqobden ro samshoblos ezebden anu mati tskhovreba nakhet ra sainteresot ari pavle mutskulis mier danakhuli ai adamiani tskhovrobs kho tan abrami zalyan didari iqo ai zalyan imtoro nu gmerti misi shromis shesabamisat azlebam didari iqo zlieri iqo ესე იგი მას რამდენიმე ქალაქის მეფეების დაამარცხა ბრძოლაში როცა ძმიშვილი მოტაცეს და ასე ანუ საკმაოდ ისეთი შეძლებული და ძლიერი ის სამყარო შეიქმნა ხო მის გარშემო სანამ მე ეგვიპტეში გადასახლდებოდნენ და მიუხედავად ამისა მათი განწყობა ნახეთ როგორი იყო ისინი სამშობლოს ეძებდნენ სამშობლოს ეძებდნენ ანუ ისინი ხედავდნენ რომ ეს ყმის ამ ყოლაფრის და მიუხედავად ეს მათი სამყოფელი არ არის ისინი უკეთესი ესე იგი პავლე მოციქული ამბობს ისინი უკეთესი ესე იგი ზეციური სამშობლოსკენ ილტოდნენ რა საოცრებაა ხო აი ადამიანი ცხოვრობს არაფერი არაკლიან დიდარია მაგრამ მისთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს მან იცის რომ მისი სამშობლო ზეცაშია მთელი მისი არსება ამით არის გამსჭვალული და ბუნებრივიც არის ადამიანი რომლის გულსა შეეძლო სამყაროს შემოქმედან კომუნიკაცია და მისი ხმა გაეგო და როგორც კაცი კაცს დალაპარაკებოდა ბუნებრივია რომ ეს ვერაფერი ვერ მოხიბლავდა მიუხედავად დიდარი იყო ის ფუფუნებაში არ ცხოვრობდა ისევ ის კარავი ერჩივნა განა იმიტომ რომ თქვა კულტურა შეიძლება არ ქონდა მოდი ესე ვთქვა არამედ ეს მისთვის არ იყო მნიშვნელოვანი და საინტერესო. იგი ზეციური სამშობლოს მაძიებელი კაცი იყო და ამიტომ, რადგან ასეთები იყვნენ, ღმერთსაც არ ცხვენია, მათ ღმერთად იწოდებოდეს და ასეთებს თვითონ განუმზადა ქალაქი მათ, რა თქმა უნდა ზეცაში. რადგან ეს მიზანი ქონდათ და მეორე უკვე აブラამის მეორე ვიცით რომ ესე იგი მათ ქონდათ გაჭირვებები, განსასწრებები, შემდეგ ეგვიპტეში იყვნენ, ეგვიპტეში გამრავლდნენ 400 მეტი წელი იცხოვრეს და მეორე გამოიყვანა ღმერთმა და ისრაელის ისტორია ვიცით, ანუ იმ მართლების რომლებიც ღმერთის ერთგულები იყვნენ, მათ დაითმინეს გმობა, გვემა და აღწერილი აქვს პავლე მოციქულს ის საშნელი მოწამეობრივი ცხოვრება რაც ქონდათ ძველი აღთქმის მართლებს, მათ შორის წინასწარმეტყველებს, როგორ კლავ თითქმის ყველა მოკლეს, მოწამეობრივად აღესრულა ყველა, ცხოვრობდნენ სიდუხჭირეში, სიღარიბეში, მაგრამ მერე პავლე მოციქული ესეთ რამს ამბობს. მიუხედავად იმისა, რომ დევნილები იყვნენ, მიუხედავად იმისა, რომ უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათ ესე ხოცავდნენ, მთელი ქვეყანა არ იყო მათი ღირსი. პავლე მოციქული ხას უსვებს, რომელთა ღირსიც არ იყო მთელი ქვეყანა. იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც ზეციურ სამშობლოზე იყვნენ ორიენტირებულები, სამყაროს ეს ადამიანები არ უყვარდა, ძულდა, მაგრამ ამ ადამიანების ღირსი მთელი სამყარო არ იყო. და ყოველ მათგანს ასეთ ადამიანს კეთილი მოწმობა ჰქონდა თავისი რწმენის წყალობით. ნახეთ, ეს საინტერესოა. ესენი ჩვენი სულიერი წინაპრები, ჩვენ სულიერ წინაპრებზეა საუბარი. ჯერ ქრისტე არ მოსულა, მაგრამ ჩვენ სულიერ წინაპრებზეა. ისინი ცხოვრობდნენ ქრისტეს მოლოდინით. აი, მოსეზეა საუბარი, რომ ქრისტესთვის და ქრისტეს მსგავსი ტანჯვა ამჯობინა ფარაონის კარზე დიდებულ ცხოვრებას, იმიტომ რომ ის ფაქტობრივად ფარაონის ძმა იყო და უზარმაზარი თანამდებობა გესმით, ახლა ეგვიპტეს უზარმაზარი სახელმწიფო რაღაცა, მაგრამ ქრისტეს მსგავსი ცხოვრება, ქრისტესათვის ტანჯვა და ჯერ ქრისტე არ მოსულა, მაგრამ ესე ამბობს პავლე მოციქული. ერჩივნა და ამიტომ ესე იგი იცხოვრა ისე როგორც იცხოვრა, ვიცით მოსე. და აი, ყოველ ასეთ ადამიანს კეთილი მოწმობა ქონდა თავის რწმენის წყალობით. ნახეთ რა საინტერესო სიტყვებია. რწმენის წყალობით ადამიანს აქ მოწმობა. აი, ჩვენ რო მართლა მოწმუნენი ვიყოთ, ეს ნიშნავს იმას, თუ ვართ მართლა მოწმუნენი, რომ ის რასაც წოტახანში ვიზეიმებთ ქრისტეს შობას, ჩვენი რწმენის შესაბამისი მოწმობა შიგნით უნდა გქონდეს ცეცხლის სახით. და თუ ეს არ არის, მაშინ ჩვენი რწმენა არის რაღაცა ბუტაფორია, რომელიც გამოცდას და განსასწრებს ვერ უძლებს. და ამიტომაც ამბობს, კეთილი მოწმობა რწმენის წყალობით ქონდათ შიგნით, მაგრამ ვერ მიიღეს აღთქმული. ესე კაცმოროთქვას ვერ ჩვენ ვერ ვიღებთ ჯერ აღთქმულს და სულ ძიებაში ვართ, მათ ვერ მიიღეს აღთქმული, რადგან ღმერთთან და მათ მართლა ვერ მიიღეს რეალურად, იმიტომ რომ ქრისტეს შობა, რა არის ქრისტეს შობა? ქრისტეს შობა რაღაც უბრალოდ ისტორიული ფაქტი კი არ არის. ქრისტეს შობა არის ღმერთისა და
ადამიანის ონტოლოგიური არსობრივი გაერთიანება, როდესაც ერთ პიროვნებაში პიროვნება ღმერთი, რომელსაც ღვთაებრივი ბუნება აქვს, პიროვნება ღმერთში შემოდის ადამიანური ბუნება და ადამიანსა და ღმერთს შორის ღვთაებრივი ბუნება და ადამიანური ბუნება, რომელთა კავშირი შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ტრანსცენდენტულია. სამყაროს მიღმიერია საერთოდ და ადამიანური ბუნება ქმნილება და ღვთაებრივი ბუნება თანაბრად შორს არის, როგორც ქვისგან, ისე ადამიანისგან, ისე ცხოველისგან, ისე ანგელოზისგან თანაბრად შორს არის. მაგრამ იმიტომ რომ ის ტრანსცენდენტულია, დანარჩენ ყველაფერი ყოფიერია და შექმნილია, მაგრამ ადამიანური ბუნება და ღვთაებრივი ბუნება მაქსიმალურად მიუახლოვდა ერთმანეთს, იმიტომ რომ ერთი პიროვნება იყო ორი ბუნების პიროვნება, შეიძლება ასე ითქვას, და მათ შორის საზღვარი გაქრა ადამიანურ ბუნებასა და ღვთაებრივ ბუნებას შორის. საზღვარი გახდა, მაგრამ შეურევნელად არ შერევია, მაგრამ ეს საზღვარი გაქრა ფაქტობრივად, იმიტომ რომ ერთმა პიროვნებამ მოიცვა ღვთაებრივი და ადამიანური ბუნება, მაგრამ შერევა არ მოხდა რა. ანუ რა მოხდა? ადამიანი და ღმერთი დაკავშირდა. ამიტომ სანამ ეს არ მოხდებოდა, როცა ვამბობთ, რომ ყველა ძველი ადამიანი ძველ აღთქმაში ჯოჯოხეთში მიდიოდა, სანამ ქრისტე არ მოვიდა, ღმერთი არ მოვიდა ადამიანად. რატო ვამბობთ ამას? იმიტომ რომ სასופველი არის არა იურიდიული გამართლება ადამიანის უბრალოდ, არამედ მისი არსობრივი გადარჩენა. სასופველი არის ადამიანის ღმერთად, ღმერთში ყოფობა მადლით ღმერთად და ეს არ მომხდა რა ჯერ, იმიტომ რომ ღმერთი და ადამიანი არ შეერთებულა ერთმანეს. აი ეს არის და ამიტომ მათ ვერ მიიღეს და ვერ მიიღებდნენ ბუნებრივია იმას, რაც იყო აღთქმული ჯერ, მაგრამ ღმერთმა წინასწარ განჭრიტა ჩვენთვის უმეტესი სიკეთე. ეს უმეტესი სიკეთე რა იყო? რომ ღმერთი რო ადამიანად მოვიდოდა, რათა ისინი უჩვენოდ ვერ გამხდარიყვნენ სრულქმნილი, ანუ ისინი მოლოდნის მდგომარეობაში იყვნენ გადასული და უჩვენოდ ვერ გახდებოდნენ სრულქმნილი, ამიტომ ჩვენ ყველანი ერთად შევალთ სასუფეველში, როცა ღმერთი მოვიდოდა ადამიანად. ეხლა აი ამის მერე ჩვენ შევდივართ ახალი აღთქმის პერიოდში, რაც დღეს წავიკითხეთ გახსოვს, მათეს სახარებიდან ანგელოზი უფლისა გამოუჩდა და იოსებს ეუბნება, გახსოვთ, ნუ გეშინინ, იმიტომ რომ ისინი დანიშნულები არიან და ჯერ დაქორწინებულები არ არიან, უცებ ესე იგი აღმოჩნდება, რომ ბავშვს ელოდება მარიამი, რა თქმა უნდა შეშფოთდება, იმიტომ რომ ნუ არადა წესი იყო ასე დროს უნდა გაეყვანა და ჩაეკოლათ მარიამი. ამავე დროს კეთილი გული აქვს იოსებს და ამის გაკეთება ბუნებრივია არ უნდა. ანგელოზი ეცხადება და ეუბნება, რომ ნუ გეშინინ, რამე თუ რომელი იგი მისგან, ანუ მარიამისგან იშვეს, სულისაგან წმინდისა არს, შვეს ძე და უწოდენ სახელი მისი იესო. იესო და აქ განმარტავს. რატო იესო? რამე თუ მან იხსნეს ერი თვისი ცოდვათა მათთაგან. იესო, ანუ იეშუა ებრაულად, ეს ნიშნავს მხსნელს. ცოდვისაგან მხსნელი. კითხულობთ, ესე ყოველი იქნა, რათა აღესრულოს სიტყვა იგი უფლისა, პირითა წინასწარმეტყველისაითა თქმული. ესაია წინასწარმეტყველი ამბობს ამ სიტყვებს, რასაც ახლა წაგიკითხავთ. აჰა, ქალწული მიუდგეს და შვეს ძე და უწოდენ სახელი მისი ემანუელ. ემანუელ, რატო წერია ზოგს ახლა ერევა, თუ იესო არ დაარქოს და ემანუელი რატო? ემანუელ ამ შემთხვევაში არის არა როგორც სახელი, ადამიანური სახელი, არამედ განმარტება, არსი, რაც მოხდა. და აქ ვკითხულობთ, ემანუელ, რომელიც ნიშნავს, რომ თარგმნოთ, ჩვენთან არს ღმერთი, ანუ ვინც ქალწულისაგან იშვება, ის არის ჩვენთან ღმერთი. ანუ ღმერთი მოვიდა, ანუ ღმერთი იშვა. აი ეს არის. ღმერთი შემოვიდა სამყაროში, ღმერთი იშვა და აი ამის მერე უკვე ის ყველაფერი, ჩვენი სულიერი ნათესავები, რომლებიც ღმერთის შობამდე სამყაროში ცხოვრობდნენ და კეთილი მოწმობა ჰქონდათ, მაგრამ ვერ მიიღეს, მაგრამ შექმნეს ის პირობა, რა პირობა შექმნეს? რომ დედამიწაზე დაბადებულიყო ადამიანი, რომელსაც შეეძლებოდა ეტვირთა ღმერთის დედობა, ისე რომ მასში იოტისოდენა პატიმოყარეობის, ამპარტავნების, საკუთარი თავის განსაკუთრებულობის განცდა, რომ არ გაჩენილიყო. ეს არის ძალიან პატარა წარმატება, ჩვენ ვიცით რა დღეში გვაგდებს, პატარა შექება რა დღეში გვაგდებს, წესით ადამიანი ამას უნდა გძნობდეს, როგორი საშიშია ეს და ამ დროს წარმოედგინეთ ღვთისმშობლის მდგომარეობა, როცა ყველაფერი უკვე ბოლომდე იყო გარკვეული, როცა უფალი უკვე ამაღლებული იყო ზეცსა და დამჯდარი მარჯვენით მამისა. ამ დროს ღვთისმშობელი ჯერ კიდევ ცოცხალია, სხვადასხვა ვერსიით 60 წლამდე, სხვა ვერსიით 70 წლამდე იცხოვრა და ესე იგი ასაკში შესული ადამიანია და მან იცის, რომ ვინც მან შვა, ვისაც ძუძუ საჭმევდა, ის არის მარჯვენით მამისა, ანუ ყოვლადწმიდა სამების წიაღში, ის არის ღმერთი.
გესმით? ეხლა ამის დატევნა, ხო? ანუ ხორცი და სული მან მისცა, ხო, როგორც დედამ გააჩინა, მაგრამ სუბიექტი ვინც გააჩინა, არის გალაქტიკების შემოქმედი. როცა სულიწმიდა ღმერთი გარდამოვიდა უკვე ყველაზე, მათ შორის მარიამზე და როცა ეს ყველაფერი მოხდა უკვე, ეს ყველაფერი სრულად რო განცხადდა ეს საიდუმლოება, როგორც პავლე მოციქული ამბობს, დიდას ღვთის სახურების საიდუმლოება ღმერთი გამოჩნდა ხორცით, სრულად რო განცხადა. წარმოიდგინეთ, ადამიანის მდგომარეობა, რომელმაც იცის, რომ ვინც გააჩინა, არის ღმერთი. უბრალოდ ქრისტეზე რო ფიქრობ, რო წარმოიდგენ ქრისტეზე ადამიანური თვალით გიყურებს და სინამდვილეში გიყურებს გალაქტიკების შემოქმედი, ამაზე შეიძლება ადამიანი გაგიჯდეს უბრალოდ. ვერ დაიტიოს ეს და ის რო შენ გააჩინე, ანუ მას როგორი გონება მიუწვდომელი ადამიანური რესურსისათვის აბსოლუტურად შეუძლებელი სიმდაბლე უნდა ქონოდა და ეს იყო და ღვთისნებისადმი აბსოლუტური მორჩილება და შესაბამისად წვერვალი სიწმინდისა და აბრაამს რო უხმო ღმერთმა და აბრაამა რო მიიღო ეს პროცესი მაშინ დაიწყო განწმენდისა ადამიანური ბუნების განწმენდისა რომელიც წვერვალი იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და აი მერე მოხდა უკვე ღმერთის განკაცება როცა ესეთი წმინდა ჭურჭელი მისი თავისუფალი არჩევანით იყო ეს ამ პერიოდამდე მოვიდა ეს ყველაფერი მოევლინა ღმერთი და ჩვენ უკვე ვართ ამ ახალი აღთქმის პერიოდში, როცა ჩვენთან არის ღმერთი. და უფალი გვეუბნება კიდევაც სამყარო სახსასრულამდე მე თქვენთან ვარ, ეს ამას აკეთებს იმით, რომ იგი არსებს თავის მისტიურ ცხელს ეკლესიას, მე და ვარსებ ჩემ ეკლესიას და მე უკვე საიდუმლოება, რასაც ეკლესია ქვია, როცა ჩვენ გავართ აქ ვეზიარებით, მადლს ვიღებთ და ამ ერთობაში ვეძებთ ღმერთს. და ამიტომ ჩვენი მდგომარეობა ასეთია, პავლე მოციქული აგზელებს, რომ ჩვენ გვახვევია, აი ღრუბელივით გარს გვახვევია ესოდენ მრავალი მოწამე, ანუ ვინ არიან? ადამიანები, რომლებიც ცოცხალი ღმერთის გამო, ადამიანები, რომლებიც მithumetes განკაცებული ღმერთის გამო ცხოვრობდნენ, სუნთქავდნენ, კვდებოდნენ და თავის ცხოვრების წესით და მათ შორის სიცოცხლით და მათ შორის სიკვდილით ამოწმებდნენ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. აი ეს უამრავი მოწამე თავს გვახვევია და ამიტომ ჩამოვიშოროთ ყოველგვარი სიმძიმე და ასევე ხელფეხ შემკრელი ცოდვა. სიმძიმე და ცოდვა, რომელიც მუდამ დგას ჩვენსა და ღმერთ შორის და მოთმინებით, ანუ ღვაწლით, ანუ ბრძოლით გავლიოთ ჩვენს წინაშე მდებარე სარბიელი. ჩვენს სულიერ ცხოვრებაში არ დაგვავიწყდეს, რომ არასოდეს არ იქნება წამი, არათუ დღე, საათი, წამი არ იქნება, რომ არ გქონდეს აუცილებლობა, რომ არ იყოს აუცილებლობა დინამიური წინსულისა. ეს არასოდეს არ უნდა გაჩერდეს. არასოდეს არცეთი წამი არ უნდა გაჩერდეს ეს დინამიური წინსვლა, იმიტომ რომ ამასოფლის სული და ჩასაფრებული ბოროტი იმ წამსვე იმ წამებს იპყრობს და თუ ეს წამები ისეთი ხელმოსაკიდი ექნა მას შეუძლია ადამიანი დაამარცხოს და ყველაზე მთავარი როგორც ხშირად გეუბნებით, ჩვენ პიროვნულ არჩევანში ხარვეზია. თუ პიროვნულ არჩევანში იტყვი, პიროვნული არჩევანით იტყვი, რომ მოდი ეხლა ცოტახანი არ აღმერთო, აი ეს არის ყველაზე მომაკვდინებელი ჩვენი სულიერი ცხოვრებისათვის. არა ის, რომ ცოდვით რაღაცა დაგამარცხებს. არა, როცა შენ პიროვნულად გადაწყვეტ რომ მოდი ხე ცოტახანი ღმერთი არა. აი ეს არის ყველაზე საშიში. ეს მოდუნება, პიროვნული არჩევანის მოდუნება არის ყველაზე მომაკვდინებელი სულიერ ცხოვრებაში. ამიტომ დიდი მოთმინება გვჭირდება, რომ ეს არ დაგვემართოს და მიზანი კი გაცხადებულია, როგორც პავლე მოციქული აგზელებს, თვალი მივაპყროთ იესოს ჩვენი რწმენის წინამძღვარს და სრულ მყოფს. გავიხსენოთ, რომ მის წინაშე მდებარე სიხარულისა წილ და ის სიხარული, რომ გამოგვიხსნიდა და ჩვენთან ერთად არა მარტო როგორც ღმერთი, არამედ როგორც ადამიანი, ჩვენ მეგობრებს და ძმებს რო გვიწოდებს, ჩვენს წინაშე აი ამ სიხარულის წილ, როცა ამბობს, რომ მე ერთი სული მაქვს ყველა შემოკრიბოთ ზეცაში და აღარ შევჭამ და აღარ დავლევ, ნუ ეს სიმბოლოებია, რა თქმა უნდა, ესე მეტყოლება, სანამ ყველანი ერთად არ შევიკრიბებით, ესეთ რამეს რო ამბობს, ხო? აი ეს განსაცვიფრებელი სიყვარული, რომელიც მას აქვს ადამიანისადმი, ხო? და კიდევ ვიმეორებ, მეგობრებს და ძმებს რო გვიწოდებს, აი ამ სიხარულის წინ დაითმინა ჯვარი, ანუ ტკივილი, რომ განეღმრთო, ღვაწლით განეწმინდა ადამიანური ბუნება, ეჩვენებინა საღვთო სამართლის წინაშე, ღმერთი სიყვარულია, მაგრამ სამართალიც ხო არის, საღვთო სამართლის წინაშე მას როგორც ადამიანს დაემარცხებინა ეშმაკი. ვერ გატეხა ვერაფრით ეშმაკმა და ის თავის თავს არ ეხმარება როგორც ღმერთი
და ამიტომ აი ჯვარზეც კი მოხდა ისე რომ ჯვარზეც გამოავლინა უსასრულო სიყვარული თავის კვლელებისთვის ლოცულობს და ითმინა ჯვარი უგულებელს ხო სირცხვილი იმიტომ რომ ჯვარზე სიკვდილი იყო სამარცხვინო აშიშულებდნენ ადამიანებს და სამარცხვინოთ ესე იგი ყველაზე სამარცხვინო სასჯელი ეს არ იყო უბრალოდ მარტო ტანჯვა არამედ შემარცხვენელი ტანჯვა იყო ეს ყველაფერი დაითმინა და დაჯდა ღვთის ტახტის მარჯვნივ, ანუ სრულად განაღმრთო ადამიანური ბუნება და სადაც თვითონ არის იქ გვეპატიჟება ჩვენ. აი ეს არის ჩვენი რწმენა, რომელიც ოდესღაც ესე დაიწყო აბრაამის მიერ, რომელიც რწმენით დაემორჩილა ღვთის ხმობას და ჩვენ ისე უნდა გავიფაქიზოთ ჩვენი შინაგანი სამყარო, რომ ჩვენ გვქონდეს აი ეს რწმენა იმგვარი, რომ გძნობდეთ ღმერთის შეხებას და გძნობდეთ აუცილებლობას, რომ ღვთის ნების აღსრულებელი უნდა ვიყო და ამას ვაკეთებდეთ სიხარულით, როგორც აი უფალი გვაძლევს მაგალითს, რომ იმ მომავალი სიხარულის წილ, რომელიც იქნება მარადისობაში, როცა ყველანი ერთად ვიქნებით უფალთან ერთად, დავითმინოთ ჩვენი წილი ჯვარი. იმიტომ რომ ჩვენი წილი ჯვარი ძალიან პატარაა, იმიტომ რომ ძირითადად უფალმა იტვირთა ჩვენი ცოდვები, უგულებელს ხოთ ამას ოფლის მზერა ჩვენს მიმართ, რომ ეს ქრისტიანები ვინ არიან, რამე თუ ჩვენ ვიცით გაცნობიერებული გვაქვს და უნდა გქონდეს გაცნობიერებული რა რწმენა გვაქვს ქრისტის დავიბადენით ამ სამყაროში და რას ნიშნავს ვიყოთ ქრისტიანები. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.